თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. Თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა. ადამიანები, რომლებიც Facebook-ს ისტერიულად აუქმებენ, მერე აღადგენენ, მერე ისევ აუქმებენ, მერე ისევ აღადგენენ, სასწრაფოდ უნდა მივიდნენ უახლოეს სამედიცინო დაწესებულებაში. ზუსტად არ ვიცი ნერვოზის რა ფორმაა ეს ამბავი, მაგრამ სამედიცინო ხასიათის ჩარევას რომ საჭიროებს და ამას უკვე ოჯახის ექიმი ვეღარ უშველის, ეს ნამდვილად ვიცი. ეს გადაცემა ჯოკერია, მე დათო ლიკლიკაძე ვარ. თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9. გამარჯობა. მათ ვისაც გონია რომ ისტერიულად Facebook-ის გაუქმება მკურნალობას არ საჭიროებს, დამერწმუნეთ, ძალიან ცდება. ეს ჩვეულებრივი დეპრესიაა და მასში მედიკამენტოზური ჩარევა თუ არ მოხდა, სავალალო შედეგებამდე მივალთ. თავისითაც კი იკურნება, მაგრამ ეს დამატებითი გვერდით მოვლენებზე აისახება. Facebook-ის გაუქმება ქართულ თინეიჯერებში გავრცელებული ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და ყურადსაღები ფენომენია, რომლის ორი სიტყვით დახასიათებაც ნამდვილად ღირს. გამომწვევი მიზეზები. ქართველი თინეიჯერების უმეტესობა Facebook-ს თვეში ერთხელ მინიმუმ მაინც აუქმებს. ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენჯერ ეჭუბნენ თავის იმას, რამდენჯერ გამოიწვია მათში ტაიმლაინზე ნანახმა სურათმა ცხოვრებისეულ სადარდებლებზე ფიქრების მოთხოვნილება, რამდენჯერ ეჭუბნენ ვირტუალურად გაცნობილ დაკალს რაღაც უნიშნოს გამო და ასე შემდეგ. Facebook-ს ძირითადად აუქმებენ მინიმუმ 1 და მაქსიმუმ 48 საათი. გააჩნიათ კივილს. Facebook-ის გაუქმებას ყველაზე ხშირად გამოყენებული ემოცია სევდიანი ღიმილი არის. ან უბრალოდ მოკლე სიტყვებით აწყობილი წინადადებები და ყოველი მათგანის ბოლოს არაპუნქტუალური მიზნით დასმული წერტილები. ყველაზე ხშირად შევხვდებით ფრაზებს: ფბს ვაუქმებ, ღიმილი. კარგად, ღიმილი. ამ ცხოვრების დშც, ღიმილი. მადლობა, ღიმილი. პკ, ღიმილი. ჩემი დაბადების დღე მოვტ, შემდეგ რამდენიმე ფიფქი და ყან და ისევ ღიმილი და ასე შემდეგ. არსებობს საზოგადოების ნაწილი, რომელსაც Facebook-ის გასაუქმებლად სახელის გადარქმევა, მეგობრის წაშლა და ყველა გვერდის დაანლაიქება მიაჩნია. განვიხილოთ სიახლეების რამდენიმე ვარიაცია: გაუქმებულია, გაუქმებულია ან გაუქმებულია. გაუქმებულია, გაუქმებულია აწერია ადამიანებს და მაინც აქტიურად მუშაობს სოციალურ ქსელში. გილაიქებს, გიღიმის, გიჰავებს და ჩაჩის წერს. ასევე მეგობრობას გიგზავნის. ანუ ეს არის კატეგორია, რომელმაც გააუქმა Facebook გვერდი, მაგრამ ვერ ელევა თან. იგივეა გაუქმებულია, ოღონდ ის არაქტიურობს და მხოლოდ გვაკვირდება. არ დაგვავიწყდეს, რომ ორივე ამბობს, რომ Facebook-ი არ აქვს და გააუქმეს. ყველა შემთხვევაში ამ ხალხის ფსიქოანალიტიკური პორტრეტი სამედიცინო ხასიათის შესწავლას საჭიროებს, რომელიც უკვე ჩემს კომპეტენციას ცილდება. ეს გადაცემა ჯოკერია, მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შევხვდებით ერთმანეთს ყოველდღე, შაბათკვირის გარდა. თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. Თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.